საღამომშვიდობისა თქვენ ტელეკომპანია დიას უყურებთ ეს გადაცემა კვირის რეალობა მე კი მისი წამყვანი გიორგი ახალკაცი ვარ. ქარელის გამგებელი ბატონი ზაზა გულიაშვილი, ყაშურის გამგებელი ბატონი გიორგი გურასპაშვილი, კასპის გამგებელი ბატონი გოჩა გოჩიტაშვილი, გორის გამგებელი დავით ონიაშვილი. ახლა მოусმინოთ გორის მერობის კანდიდატს ბატონ ზურაბ ჯირკველიშვილს. რასაკეთებენ ისინი თქვენთვის, ვინც თქვენ აირჩიეთ, რასაკეთებენ ისინი, ვინც თქვენი ჯიბიდან იღებენ ხელფას, რასაკეთებს ხალხის კეთილდღეობისთვის მთავრობა, რომელიც ხელისუფლების სათავეში თავად ხალხმა მოიყვანა, რა გაკეთდა და გაკეთდება ხაშურში, ქარელში, კასპში, გორში და გორის მუნიციპალიტეტში, შეუსრულეს თუ არა მუნიციპალიტეტის გამგებლებმა და მერმა ხალხს წინასაარჩევნოდ მიცემული დაპირებები. შიდა ქართლის მთავრობა კვირის რეალობაში მოდის. რას ეტყვიან ისინი საკუთარ ამომრჩეველს, რა გააკეთეს, რა ვერ გააკეთეს და რის გაკეთებას გეგმავენ. ზურაბ ჯირკველიშვილი გორი, დავით ონიაშვილი გორის მუნიციპალიტეტი, გიორგი გურასპაშვილი ხაშური, ზაზა გულიაშვილი ქარელი, გოჩა გოჩიტაშვილი კასპი, მათ მუშაობას რეგიონის გუბერნატორი შეაფასებს, რა სიტყვის გუბერნატორი შიდა ქართლში არსებულ პრობლემებზე და იმ გაკეთებულ საქმეებზე, რითაც გამგებლები თავებს იწონებენ. პარასკევს 20 საათზე დიას ეთერში თვალი ადევნეთ თოქ-შოუ კვირის რეალობას და დაინახეთ შიდა ქართლის რეალური თვალით. მაშასე როგორც მიხვდით, ჩვენ საუბრობთ შიდა ქართლში განხორციელებულ პროექტებზე, თუ რას აკეთებს ადგილობრივი ხელისუფლება იმისთვის, რომ ჩვენი მაყურებლის ყოველდღიური ყოფა უკეთესობისკენ შეიცვალოს. ვიწყებთ ქალაქ გორის მერი არის ჩვენი პირველი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ზურაბ, მადლობას გიხდით გადაცემაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით ბატონო გიორგი, დიდი მოგესალმებით თქვენს მაყურებელს და ყველა გორელს. ბატონო ზურაბ, ჩვენ გაძლევთ იმის საშუალებას, რომ მაყურებელს უთხრათ, რის გაკეთება შეძელით ბოლო 1 წლის განმავლობაში, 1 წელი და რამდენიმე თუ არის რაც თქვენ ქალაქის მერი ბრძანდებით, რა დაგხვდათ, როგორი მდგომარეობა დაგხვდათ და როგორი არის დღევანდელი რეალობა. საკმაოდ მცირედ აქვს მოცემული, რადგანაც 5 წუთში ძნელია ელაპარაკო ყველაფერზე ერთად, მაგრამ შევეცდები ვიყო ძალიან კორექტული და კონკრეტული. პირველი პერიოდი ჩვენი საქმიანობის დაკავშირებული იყო ახალი ადმინისტრაციული ერთეულის ფორმირებასთან და ეს ძალიან რუწინული და ძალიან მძიმე ყოველდღიური შრომა შეიქმნა დებულებები, არარსებული ადმინისტრაცია ჩამოყალიბდა, ხო, არარსებობდა გორის მერია და ჩვენ თავიდან შევქმნით. აქ იყო ბევრი ტექნიკური, ბევრი სამართლებრივი პრობლემაც მათ შორის, რომელთა მოგვარებას მოუნდით, მაგრამ მე ფაქტიურად რეალურად შევუდექი ჩემი უფლებამოსილების განხორციელებას მას შემდეგ, რაც დამტკიცდა ქალაქ გორის მერიის ბიუჯეტი 2015 წლისა და ეს იყო დასაწყისად შეიძლება ათვისწერტილად ფორმალურად ჩავთვალოთ ის ბიუჯეტი, რომელიც ჩვენ დავგეგმეთ და ჩვენ ვახორციელებთ. რამდენადაც წინა ბიუჯეტი დაგეგმილი იყო გარდამავალი პერიოდისა და დაგეგმილი იყო სხვა მუნიციპალიტეტის, სხვა საკრებულოს მიერ და ჩვენ უბრალოდ ბოლო 4 თვე სტატისტების როლში ვიყავით ვასრულებდით თქვის დაგეგმილ საქმიანობას. ჩვენი მთავარი აქცენტი იყო სოციალური საკითხი. ჩვენ განვახორციელებთ პრაქტიკულად ყველა პროგრამა, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ ნებისმიერი მიმართულებით. ეს პროგრამები სულ ყველა ითვალისწინებს სოციალურ კომპონენტს. აი მაგალითისთვის მოგიყვანთ. ჩვენ ძალიან დიდი აქტივობით ვახორციელებთ ბინადმესაკუთრეთა ამხანაგურების თანაფინანსირებას. უკვე 34 პროექტია განხორციელებული ქალაქში და ამ პროექტებში ჩვენ გავითვალისწინეთ სოციალური ფაქტორები და მერიის თანამონაწილეობა 80-დან 90%-მდე გავზარდეთ და ამავე დროს ბენეფიციართა მხრიდან ყველა სოციალურად დაუცველს ჩვენ ვფინანსებთ სოციალურ ასე თქვა პროექტებს. იმდენად აქტიური იყო ეს პროექტი თავის შინაარსით, რომ თუ გასულ წელს დაიხარჯა სადღაც 40,000 ლარი სულ ამ მიმართულებით, ჩვენ წელს 350,000 უკვე დავხარჯეთ და კიდევ გვჭირდება წლის ბოლომდე თანხის დამატება. ამას გარდა ჩვენ ძალიან დიდი ყურადღება დაუთმეთ ინფრასტრუქტურას და განსაკუთრებით იმ უბნებში და იმ რეგიონებში ქალაქისას, სადაც საერთოდ არ იყო ადრე ინფრასტრუქტურა განვითარებული და მიაქციეთ ყურადღება ქუჩები, რომელიც ფაქტიურად თავიდან შეიქმნა, ეს არის დასახლება, კვერნაგის დასახლებაში, ეს არის სპენაწილის დასახლებაში 3 ქუჩა ახლიდან დაეგო საერთოდ, ასევე უკვე გამთავრებულია ტენდერი და დღე-დღეზე დაიწყება ვაგზლის დასახლებაში ქუჩების და წყლის არხების მშენებლობა. ეს არის ის ქუჩები და ის უბნები, სადაც საერთოდ არ ყოფილა ქალაქის დაარსებიდან ასფალტი.
და საერთოდ არ ყოფილა იქ ინფრასტრუქტურა საგზავნო წყობილი და ეს თემა ერთფრივ ძალიან მნიშვნელოვანია მე მესმის ამ ადამიანებისთვის ვინც ამ უბნებში ცხოვრობენ, მაგრამ ამავე დროს საკმაოდ რთული იყო რომ ჩვენ ფაქტიურად მოგვიხდა პროექტირება ძალიან დეტალური ყველა ნიუანსის გათვალისწინებით. და აგვირდით ჩვენ გაკეთებულ ქუჩებს უბნებში, მიბრძანდით და ნახეთ. ჩვენ გავაკეთეთ სტანდარტების სრული დაცვით. ყველა ქუჩა მთავრდება ბორდიურით. ყველა ქუჩას აქვს საფეხმავლო. ყველა საფეხმავლოზე არის ჯიბე დაგვის ურნებისათვის. ყველა ქუჩაზე, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, კეთდება ადაპტირებული გარემო შესაძლებლობების პირებისათვის. ყველა ქუჩაზე, სადაც ჩვენ დავაგეთ ასფალტი, მოხდა საკანალიზაციო ჭების ამოწევა. ანუ ჩვენ გავდივართ ნულოვან სტანდარტზე, ყველაფერს ვაკეთებთ და ვაკეთებ გრძელვადიანი პერსპექტივით, რომ ეს არ იყოს მალე გასაკეთებელი. ასეთი მიდგომაა ჩვენი მხრიდან და ასე გაგრძელდება ყველგან, სადაც ჩვენ შევალთ, გავაკეთებთ მაქსიმალურად. კაპიტალურად და მაქსიმალურად გრძელვადიან პერსპექტივაზე გათვლით, რომ რაც შეიძლება დიდხანს და ეფექტურად გაძლოს ამ ობიექტებმა და ჩვენი ბიუჯეტის ფული იყოს ეფექტურად შენარჩუნებული. რადგანაც მე ყველაფერზე უნდა ველაპარაკო, დიდხანს ვერ გავჩერდები ინფრასტრუქტურის პროექტებზე და მეგეთქვით, რომ ჩვენ დაახლოებით 50%-ით გავზარდეთ დაგეგმილი თანადაგეგმილი ფინანსირება სოციალურ საკითხებში. საუბედუროდ აღმოჩნდა ესე, რომ ძალიან დიდი ბევრი დაავადებებისა მოითხოვა გაცილებით მეტი ფინანსირება, ვიდრე ეს ჩვენ შეგვეძლო დაგვეთვალა და ჩვენ რამდენჯერმე გავზარდეთ და დახმარება დაავადებულთა დასახმარებლად, განსაკუთრებით აქტიურად მუშაობს ცგ-ჰეპატიტი, განსაკუთრებით აქტიურად მუშაობს ონკოლოგიურ დაავადებებზე და ჩვენ არავის არ ვეუბნებით უარს და ამას გარდა გვაქვს კიდევ 18 სხვადასხვა პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს სოციალურ დაუცველთა სხვადასხვა სახის დახმარებებს და ყოველკვირეულად რამოდენიმე ათეული განცხადება შემოდის და კმაყოფილდება. მე მინდა აქცენტი გავაკეთო ჩვენი კულტურისა და სპორტული თემების, ასე თქვა, საკმაოდ მნიშვნელოვან წარმატებებზე. ჩვენ კარგად იცით, რომ ჩვენ ტრადიციულად გავხადეთ გორის თეატრალური ფესტივალი, ყველამ კარგად იცის ჩვენი ფეხბურთის გუნდის წარმატებები, ყველამ კარგად იცის ჩვენი სპორტსმენების წარმატებები და რამდენადაც სკეპტიკურად არ უნდა შეხედო ამ საქმეს, ქალაქის წვლილი აქ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა ეს ადამიანი, ვინც სპორტულ წარმატებებს აღწევს, ჩვენი ხელშეწყობით, ჩვენი დაფინანსებით, ჩვენ მიერ მოწესრიგებულ დარბაზებში მოედნევდა სტადიონებზე ვარჯიშობს და აქ აკეთებს ასე აქ ემზადება თავიანთი წარმატების მისაღწევად. ძალიან მნიშვნელოვანია ამას გარდა ის თემა, რომ ჩვენი ზედამხედველობის სამსახურმა კარგად დახვეწა, გააქტიურა მუშაობა და დაახლოებით 50%-მდე აიწია მატება მოხდა დაგვის მოსაკრეფელის, ასე ვთქვათ, გადახდისა და საერთოდ ზოგადად მოწესრიგდა საგადასახადო ბაზა. ჩვენ შევქმნით სპეციალური პროგრამა ჩვენივე ძალებით. ჩვენ ახლა ეს ბაზა პრაქტიკულად ვამთავრებთ ამ ბაზის შექმნას და ჩვენ გვეყოლება აგრეთ სხვაზე ყველა გადამხდელი, ყველა მეიჯარე და აბსოლუტურად ყველა სახის გადასახადი, რაც მოსახლეობას აქვს გადასახდელი და ამავე დროს გავზარდეთ რა ჩვენ გადასახადები ზოგიერთი კატეგორიის ადამიანებს მოუხსენეთ გადასახადები სოციალურად დაუცველებს. ანუ ერთფრივ სოციალური ფაქტორი გავითვალისწინეთ და განსაზღვრეთ ადამიანთა კატეგორია, რომელსაც აღარ ეკუთვით გადასახადი, მაგრამ შედეგად შემცირება კი არ მივიღეთ, დამივიღეთ. ეს არის უბრალოდ კარგი მენეჯმენტის, ასე ვთქვათ, შედეგი. ამას გარდა არ შეიძლება არ გაკეთდეს აქცენტი იმაზე, რომ ჩვენ აქტიურად ვეხმარებით განათლების სისტემას და პირველ რიგში რაც ჩვენი პირდაპირ ვალდებულება საბავშვო ბაღების პრობლემა იყო ძალიან სერიოზულად ქალაქში. ძალიან ძირეული ცვლილებები მოხდა აქ ჩვენ ფაქტიურად ახლიდან ვაშენებთ ერთ საბავშვო ბაღს, 8 საბავშვო ბაღში ვაწარმოებთ სერიოზულ, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს და დანარჩენ საბავშვო ბაღებში იქ სადაც შესაძლებელი იყო და მათ ჰქონდათ რაღაც დანაზოგი ჩვენ თანაფინანსირებაში შევედით და დავეხმარეთ მოწესრიგებაში. წელს დამთავრდა ფაქტიურად, ყველა დამთავრდება, აი დამთავრების პროცესია ყველა საბავშვო ბაღის ინტერიერებში, ასე ვთქვათ, მოწესრიგება ინტერიერების და მომავალ წელს დაგეგმილოს მათი ექსტერიერების და ეზოების მოწყობა, იმდენად რამდენადაც პირველ რიგში ჩვენ ბავშვებს ჩვენ შევქმნით უკეთესი გარემო და ამის შემდეგ შევქმნით ასე ვთქვათ, გარემოს უკეთეს საყურებლად, ასე ვთქვათ, ამისთვის. ჩვენ აგერ დავამთავრეთ და მომავალ კვირაში გვექნება გახსნა ასევე ინტერიერი მოურჩით ჩვენი სამხატვრო სკოლისა
ექსტერიერი დაგეგმილი გვაქვს მომავალ წელს გავაკეთოთ და ამავე დროს შეტანილი გვაქვს საგრანტო კონკურსზე განაცხადი, შესაძლებელია ჩვენ გრანტი მოვიგოთ და გრანტით გავაკეთოთ. არ შეიძლება არ ითქვას აუზზე 19 ნოემბერს დამთავრდება აუზის პროექტის, ასე ვთქვათ, შესრულება და ჩვენ მომავალი წლიდან ვიწყებთ აუზის რეკონსტრუქციას, რომელიც 2 მილიონი ლარი იქნება დახარჯული. ჩვენ 23 ოქტომბერს უნდა გადავცეთ მიწის ნაწილი ქალაქის ერთ-ერთ უბანში, სადაც უნდა აშენდეს რეგიონალური ახალგაზრდული ცენტრი. და მოკლედ ძალიან ბევრი და ძალიან საინტერესო პროექტებია განხორციელებული, რომლებიც განხორციელების პროცესშია. არ შეიძლება არ ითქვას ვაგზალ დასახლებაში, კანალიზაციაზე, არ შეიძლება არ თქვათ ის რომ ჩვენ როდის დასრულდება ბატონო ზურაბ კანალიზაციის პროექტი, იმიტომ რომ გამწმენდი ნაგებობა დაგეგმილია დამთავრდეს ამ წელს, დეკემბრის ბოლოს. ამას გარდა იქ არის რომელიც პროექტში არის გათვალისწინებული, არის სპეციალური არხი მოსაწყობი, რომელიც გამწმედ ნაგებობას დააკავშირებს თქვართან. ეს ტენდერის დამთავრებულია, გამარჯვებული გამოვლენილია და აი დღე-დღეზე ხელშეკრულება გაფორმდება და დაიწყება ჩართვა. მე გეკითხარით ვაგზლის დასახლების მთისპირა ქუჩებში, სადაც ძალიან ცუდი მდგომარეობა, 1,5 მილიონი ტენდერი გამოცხადდა, რომელიც გარდამავალია, წელს დაიწყება და მომავალ წელს დამთავრდება. იქ მოეწყობა პირველ რიგში მოეწყობა ბეტონის არხები, რომლებიც მოაცილებს ამ გარემოს, ასე ვთქვათ, წყალს, დედმეწყალს, რომელიც მუდმივი პრობლემაა სადგურის დასახლებაში მცხოვრები მოსახლეობისთვის. ნაწილში წელსვე მოესწრება დაგება ასფალტის და დანარჩენი მომზადდება იმისთვის, რომ მომავალ წელს ჩვენ დავაგოთ მთლიანად იმ უბნებში. რა თქმა უნდა, ეს არ არის მთლიანად სადგურის დასახლების მთლიანი პროექტი, რჩება ნაწილი, რომელსაც განვახორციელებთ მომავალში. გასაგებია, მე მიზან მიმართულად არ შეგაწყვეტინეთ თქვენი სიტყვა, თუმცა უნდა გკითხოთ, ამოგვეწურა ფაქტიურად დრო, მაგრამ უნდა გკითხოთ რამდენიმე კითხვა და გისვათ. NDI-ის კვლევები, რომელიც ძალიან აქტუალურია ბოლო პერიოდში, რამდენიმე დღის წინ NDI-მ გამოაქვეყნა კვლევა, სადაც თქვენ არც თუ ისე სახარბიელურ რეიტინგებში მოხვდით, შეიძლება უფრო ითქვას, რომ ნეგატიურ რეიტინგებში ლიდერობთ. ასეთი არის რეალობა. რატომ, რა კატეგორიის ადამიანები არიან თქვენი მუშაობით უკმაყოფილო ბატონო ზურაბ, თქვენ ძალიან საინტერესო და საკმაოდ ქალაქისთვის სასიკეთო პროექტების განხორციელებაზე ისაუბრეთ. თქვენ რას ფიქრობთ, რა კატეგორიის ადამიანები არიან თქვენი მუშაობით? გიორგი, მე ნამდვილად განმარტება გავაკეთე და თუ მაქვს დრო, ერთი წუთი მე გეტყვით. დავიწყოთ იქიდან, რომ ნებისმიერი კვლევა პირობითია. კვლევის გეგმავს შედეგსაც და ეს არის ძალიან ზუსტი მეცნიერება, ძალიან ზუსტად არის ცნობილი, როგორი კითხვები უნდა დასვა, რომ შეთვის სასურველი შედეგი მიიღო. ეს ერთი. აქედან გამომდინარე, მე კვლევებს ზოგადად ყველა კვლევას უყურებ. თუ ასე ვთქვათ, სწორად რომ ვთქვა, სკეპტიკურად ცოტა. რა თქმა უნდა, მე არ ვლაპარაკობ, რომ ეს არის აბსოლუტური, ასე ვთქვათ, უაზრობა, მაგრამ ყველა კვლევას უყურებ სკეპტიკურად. შემდეგ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომელიც PR-ის მიხედვით, ეს არის ნახევრად სავსე და ნახევრად სარიელი ჭიქის, ასე ვთქვათ, დილემა. იქ იყო ნათქვამი ძალიან მარტივად, რომ 7% კმაყოფილია 31 აფასებს საშუალოდ და 19 აფასებს უარყოფითად. ამას გარდა 34% არ იცის. როდესაც რაღაცის შეფასება ხდება, რა თქმა უნდა, ვინც არ იცის, მათი აზრი არ უნდა გაითვალისწინოთ, ხო? როდესაც კაცმა არ იცის, ნუ რას ნიშნავს მისი შეფასება, არ იცის. ანუ გამოდის, რომ მე შემაფასა 7-მა დადებითად 31-მა საშუალოდ. ახლა მე თუ მეკითხებით, საშუალო ნიშანი დადებითი ნიშანია? არც დადებითი და არც უარყოფითი. არა, დადებითია ზოგადად, ეს არ არის უარყოფითი, ხო, ცალსახად. ეს არის ცალსახად, არ არის უარყოფითი. და დავეთანხმდებით, თუნდაც ეს 7%-იც იყო საშუალო. 38%-მა შეაფასა ჩემი საქმიანობა საშუალოდ და ოდნავ მეტად. და მხოლოდ 19%-მა შეაფასა უარყოფითად. აი ეს უარყოფითი რაც არის, ბატონო ზურაბ, არ იციან იმ ადამიანებმა ის გაკეთებული საქმეები? მაგაზეც გეტყვით. ამოვიღოთ ახლა თქვენ მიერ შეტარებული კვლევა. თქვენი იყო 62%, 31%, ზუსტად ორჯერ მეტი იყო, ასე ვთქვათ, ჩემი იმპიჩმენტის მოწინააღმდეგე და ნახევარი იყო 31%. ფაქტიურად ეს ერთი და იგივე სურათია, მაგრამ წარმოდგენილია სხვა ტექნოლოგიით. და აქცენტია გაკეთებული, რომ მხოლოდ 7 აფასებს დადებითად. ბოდიშით, ასე არ არის, მე მაფასებს
38% საშუალოდ და ზემოთად და მოდი უბრალოდ ძალიან შეიძლება ცოტა ისეთი თემაა, მაგრამ 4-ოსანი და მოწაფე, ცუდი მოწაფე თითულება, საშუალო ნიშანთხოვი თულება 4-იანი, არა? ანუ ასეთ შეიძლება მე ამაზე არ გავაკეთო შემდეგი შეფასებით ცუდი მოსწავლეთი. არა, მე ვლაპარაკობ ფირბალიანი სისტემიდან გამომდინარე. ეს არ არის საუკეთესო, მაგრამ ეს მაინც არ ნიშნავს 2-იანს, ხო? ეხლა რაც შეეხება თვითონ ჩემს შეხედულებას ამ კითხვის თაობაზე. ოდესაც ადამიანი აფასებს ნებისმიერი სხვა ადამიანის საქმიანობას უარყოფითად, მე ვთვლი, რომ შემდეგი შეკითხვა უნდა იყოს დასმული რის გამო. და შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ მაგალითად ჩემი საქმიანობა შეფასებულია უარყოფითად იმის გამო, რომ სადღაც კანალიზაციის სისტემა მუშაობს სუდად, სადღაც გაზი არ არის კარგად. ვიღაცამ დაკარგა სოციალური ქულები და დაკარგა შემწეობა. ეს საკითხები ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ დავეხმაროთ ადამიანებს სოციალური ქულების დაბრუნებაში, გაუწიოთ შუამდგომლობა, შევატყობინოთ კერძო კომპანიას, რომელსაც ევარება კანალიზაციის, ასე ვთქვათ, შეკეთება, რომ გააკეთოს, შეაკეთოს ეს. აგრეთვე რეაგირებას ვახდენთ იმ ყველა, ასე ვთქვათ, ბიზნესებზე, რომელზეც შეგვიძლია მოვახდინოთ რეაგირება რა. ეს ჩემი პასუხისმგებლობა არ არის. მე არა ვარ არც კანალიზაციის, არც წყლის და არც არაინტეგრო ქულების დამწერი პიროვნება. მე უბრალოდ ხელი უნდა შევუწყო ამ გარემოს და ამაზე ვაკეთებ ჩვენ აქცენტებს და ადამიანი რომელიც უკმაყოფილოა იმ საკითხებით, რომელიც უფლებამოსილებას სცილდება, ეს არის უბრალოდ არასწორად მიწოდებული ინფორმაციის, ან კიდე ზოგ შემთხვევაში გაუცნობიერების, ან კიდევ არცოდნის საკითხი. ბატონო ზურაბ, უნდა დავასრულოთ და მინდა ბოლო კითხვა დაგისვათ. თქვენ 3 წელში ამოგეწურებათ ის ვადა, რა ვადითაც თქვენ უკვე 2-ში თითქმის, რა ვადითაც მოსახლეობა მაგირჩიათ. რო თქვენ როგორ ფიქრობთ და როგორ გინდათ დაგიმახსოვროთ იმ ხალხმა, რომლებმაც თქვენ ხმა მოგცეთ? მე დღეს შეკითხვა უკვე დამისვეს და ძალიან სიმბოლურად მეჩვენება, რომ მეორედ მეკითხებით. მე დავიმახსოვრებს გორის მოსახლეობა, როგორც ზურაბ ჯირკველიშვილს, სხვას მე არაფერს არ დავამატებ ამ ფრაზას და დარწმუნებული ვარ, რომ დარჩენილი რომ საკმარისი იქნება იმისათვის, რომ რეალურად ვაჩვენოთ ჩვენის გაკეთება გვინდა. ძალიან ხშირ შემთხვევაში საძირკვლის მშენებლობას ადვებიან ძალიან დიდ დროს, მაგრამ ხარი საძირკველი უნდა არსებობდეს, შემდეგ რომ სწრაფად აშენდეს და აშენდეს ხარისხიანი შენობა. ჩვენ ახლა საბურძველს უყრით ჩვენი ქალაქში დემოკრატიის დაფუძნებას და ამაზე მიდის მთელი ჩვენი ძალითადი ძირსხმევა. მე რამეს გეტყვით, მე რომ მუშაობა დავიწყე, პრაქტიკულად მხოლოდ 60,000-ის ღირებულების პროექტები დამზადებული სამშენებლო პროექტები ელაგა ჩვენს, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტში. ჩვენ ამ წელში უკვე ავითვისებთ დაახლოებით 6 მილიონი ლარის ღირებულების პროექტებს განვახორციელებთ წლის ბოლოსათვის და მომავალი წლისთვის მზად მომავალი და იქით კიდევ მომდენი წლისთვის უკვე მზად აგვაქვს 12 მილიონი ღირებულების პროექტები. ჩვენ წყვეტა აღარ გვექნება პროექტებს შორის. თუ არ შეგვიწყო, თუ ხელი არ შეგვიშალა კლიმატურმა პირობებმა. ჩვენ მზად დახვდებით ახალ წელს. მთელი ჩვენი წელი დაკავშირებული იყო ესეთი სამუშაოებთან, რომელიც შევარაგებელი თვალით და გარედან არა ჩანს. კიდევ გიმეორებ, ჩვენ მთელი 2015 წლის განმავლობაში დავამუშავეთ დაახლოებით 15-18 მილიონის ღირებულების პროექტები. ეს პროექტები უკვე ფიზიკურად არსებობს და როგორც კი დამტკიცდება მომავალი წლის ბიუჯეტი, ჩვენ ვიწყებთ პირველივე დღიდან მათ განხორციელებას. გასაგებია, მე წარმატება მინდა გისურვებთ, იმედია რომ მაყურებელმა გაიგო ის რაც უნდა იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა თუ რა კეთდება ჩვენს ქალაქში, ეს არ არის PR კამპანია, ეს არის რეალობა, იმიტომ რომ უნდა ვიცოდეთ რა ხდება ჩვენს ირგვლივ რეალურად. ეს ზურაბ ჯირკველიშვილი იყო გორის მერი, რამდენიმე წუთში ჩვენ გორის მუნიციპალიტეტის გამგებელი დავით ონიაშვილის შემოგვერდება, ასე რომ რაიონის მოსახლეობა გვადევნოს თვალით.